Თქვენი პირველი რეაქცია კალაძის წარდგენაზე. ჩვენ ვთქვით, რომ მოგესალმებით ინგა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით ევროპირულის მაყურებელს. კახა კალაძე მესამე ვადით კი არ წარადგინა ოცნებამ. დღეს მერობის კანდიდატად, ოცნებამ დაასახელა კორუფცია. იმიტომ რომ ეს ადამიანი თუ ვინმე ასოცირდება ოცნებაში კორუფციასთან, რა თქმა უნდა, პირველ რიგში კახი კალაძე და გარდა კორუფციისა, რა თქმა უნდა, უპასუხისმგებლობა, რომელიც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ახასიათებს კახა კალაძის მმართველობას ქალაქის მერიაში, რომელი ადამიანი, რომელი სოციალური ჯგუფია კმაყოფილი კახა კალაძის მერობით. სატრანსპორტო პოლიტიკა მოაგვარა ამ ქვეყანაში, ბავშვების პრობლემა მოაგვარა ამ ქვეყანაში, სკვერში დაიღუპა ახალგაზრდა გოგონა, პასუხისმგებელი არავინ არ ყოფილა ამ საკითხზე. თხრილში დაიღუპა პატარა ბიჭი, პასუხისმგებელი არ ყოფილა არავინ ამაზე. სოციალურად დაუცველები უნდა იყვნენ კმაყოფილები აი ამ საკითხებთან დაკავშირებით, როდესაც ზამთარში ყრიან. აი თქვენ ადევნებდით 2 კვირის წინ თვალს როგორ გამოყარეს პირდაპირ ფორმით დეველოპერული ინტერესებისთვის ადამიანები ქუჩაში, ისე რომ არც კი დაუკმაყოფილებიათ, არც მათი ტკივილით უცხოვრიათ, არც ქირით დაუკმაყოფილებიათ ეს ადამიანები და ევაჭრებოდნენ ამ ადამიანებს რაღაცა რამდენიმე თვით ქირით დაკმაყოფილებაზე. აი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები არის კმაყოფილი, აი რომელი პროექტი არის მორგებული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებზე, საზოგადოებრივი ტრანსპორტი, დეველოპერული ბიზნესის მიერ ეს პროექტები, ქუჩა, გადასასვლელები. წარმატებაზე საუბრობდნენ კახაც თავის გამოსვლაში და შემდეგ გაკეთებული კომენტარებიც და მანამდე ჩემპიონი, ნამდვილი ჩემპიონიო, ასე წამოგვიდგინა. ადრე ვთქვი კიდეც და ალბათ ვარკეთილის მეტროსადგურის ჭერის დასასრულებლად არის ეს ადამიანი მესამე ვადი წარმოუდგენელი ამ ადამიანთან ასოცირდება ვარკეთილის მეტროს დაუსრულებელი პროექტი. მეტროსადგურის მშენებლობა კი არის, ჭერი ვერ გააკეთა. მესამე ვადაა, ჭერი ვერ გააკეთა და ასეთი ადამიანები საუბრობენ, რომ მეტროსადგურებს გაიყვანენ ამ ქვეყანაში და ამ ქალაქში. ხო, წარმოუდგენელია. შარშან მქონდა იგივე პროექტი მეტროსადგურების ახალი 25 ახალი მეტროსადგურის მშენებლობასთან დაკავშირებით და გვახსოვს ჩვენ ესეთი სკეპტიკური დამოკიდებულება ამ ადამიანების მხრიდან დღეს საუბრობენ მეტროსადგურების აუცილებლობაზე, ხო, რომელი პრობლემა გადაწყვიტა კახა კალაძე. ერთადერთი პოლიტიკური პირდაპირ ფორმით ანთებული კორუფციისთვის პოლიტიკური მწვანე და კმაყოფილი პოლიტიკური ჯგუფი და ბიზნეს ჯგუფი არის დეველოპერები, რომლებიც პირდაპირ ფორმით გარიგებაში არიან მერიასთან და რაც არ უნდა აი ბლეფი ხო ხედავთ ხოლმე, რომ თითქოს კორუფციასთან ბრძოლა გამოაცხადეს სახელმწიფოს პირველ მტრად კორუფცია. აი ეს ბლეფი ჩამოშალა დღეს ბიძინა ევრონიშვილმა კახი კალაძის თბილისის მერად დასახელდა. კი ბატონო, ვინ არის კანდიდატურა, რომელსაც თქვენი მემორანდუმიდან გამომდინარე ერთად დაუპირისპირებთ თქვენ კალაძეს? ბერდია. ხო, ინგა, ჩვენ ბუნებრივია ეს არის სამუშაო პროცესი, დინამიური პროცესი, რა თქმა უნდა, გვინდა საუკეთესო ვარიანტი. ჯერ არ მოგიძებნიათ? ვეძებთ ეს მუშაო პროცესია. რა თქვია, ეძებთ უკვე კარს მოდგა არჩევნები, რომელზეც ჯერ არ ხა მონახაზიც არ გაქვს? დავასრულებთ შეიძლება. ეს არის დინამიური პროცესი, რა თქმა უნდა, ვეძებთ საუკეთესო კანდიდატს. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი მემორანდუმის პირობები ითვალისწინებთ თქვენ როგორც იცით, ან ნეიტრალურ კანდიდატზე შეთანხმებას, ან ისეთ პარტიულ კანდიდატზე, რომელიც ორივე პოლიტიკური გუნდისთვის იქნებოდა მისაღები. რა თქმა უნდა, კახი კალაძეს ეყოლება ღირსეული კონკურენტი, რომელიც მას გაუწევს არა ღირსეულ პაექრობას. კახი კალაძე უბრალოდ არ იმსახურებს თბილისის მერობას და ჩვენი კამპანია ზუსტად არგებული იქნება იმაზე, რომ 4 ოქტომბერს სახლში დარჩენა იქნება, რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი საჩუქარი დღეს ივანიშვილისთვის და ოცნებისთვის. აი პირობებში მეორე მხარეც აქვს და თქვენ ძალიან კარგად იცით, უბრალოდ მილიონჯერ მისაუბრია თქვენთან ამ თემებზე და დღეს მართლა მინდა რომ რეალურად დამანახოთ როგორ ამარცხებთ ოცნებას და კალაძეს, თორე მაგას მეორე მხარე აქვს, თქვენ ამბობთ რომ 4 ოქტომბერს სახლში დარჩენა აწყობს ოცნებას, პირიქით ოცნების ლეგიტიმაციის მიცემა იქნება ოცნების და თქვენ იცით პროტესტის საზოგადოების განწყობა, აღარაფერს ვამბობ პოლიტიკური პარტიების გასაგებია ინგა თქვენი პოზიცია, თქვენ გამოხატული ბოიკოტისტი ხართ. მე დარწმუნებული ვარ, რომ 4 ოქტომბერს თქვენ არ დარჩებით სახლში და აუცილებლად მიხვალთ არჩევნებზე და ბოიკოტს გამოუცხადებთ არა არჩევნებს, არამედ ივანიშვილს და კალაძეს. სახლში დარჩენა ნიშნავს კალაძისთვის და ივანიშვილისთვის მწვანის ანთებას. რაც არ უნდა არგუმენტებით ვისაუბრო, ეხლა და ბევრი მისაუბრია, მათ შორის ლეგიტიმაციას რა კავშირი აქვს ერთი არჩევნების, მეორე არჩევნების შედეგებთან. აი ბუნებრივად წარმოუდგენელია, სადღაც ხაშურში რომელიღაც
სამაჟორიტარო ოლქში კანდიდატის დაყენებას და იქ ბრძოლის გამართვას ან თბილისში ან ნებისმიერ ადგილას არ აქვს მნიშვნელობა, რა კავშირი შეიძლება კონდეს მეორე კონსტიტუციურ პროცესთან, როდესაც 2024 წლის 26 ოქტომბერს ჩატარდა არჩევნები. ლოკომოტივად გამოიყვანეს კალაძე, კალაძით გადის არჩევნებზე. არ იცვლება საარჩევნო გარემო, არ იცვლება ცენტრალური საარჩევნო კომისია, არ იცვლება კრიმინალი, რომელზეც დგას ქართული ოცნება, ეს ვიღაც შავნიღბიანი ტიპები, რომლებიც გამოყავთ ხოლმე, არაფერი იცვლება, არ შეიცვლება გამოჟონილი ბიულეტენები, როგორ აპირებთ მათ დამარცხებას? კარგით. ინგა, მოდი შევთანხმდეთ ერთადერთ დამკვირვებლები, ესეც არ დაგვავიწყოთ. რომელი დამკვირვებლები? საერთაშორისო დამკვირვებლები. კი ბატონო. გასაგები. ეხლა დავამთავრებთ. კი. 2024 წლის 26 ოქტომბრის შემდეგ ოცნება, როგორც პოლიტიკური ძალა, ბევრად უფრო დაზიანებულია, მათ შორის მისი ელექტორატის თვალში თუ არა? თანხმდებით, რომ კი. 2024 წლის 26 ოქტომბრის მერე ამ ქვეყანაში გაჩერდა ფაქტობრივად ევროპული ინტეგრაციის პროცესი, რომელიც არის თაობების არჩევანი და ჩვენი კონსტიტუციური არჩევანი. ნოემბერში და დეკემბერში ახალგაზრდები უბრალოდ დალეწეს ძვლებში, მათ შორის თქვენი კოლეგები, ჟურნალისტები, ერთი ადამიანი, ერთი მოძალადე არ დაჭილა. ძალადობასთან ასოცირებული პოლიტიკური ძალა გახდა ოცნება. ოცნება გახდა რეპრესიული პოლიტიკური ძალა, რომელმაც ციხეში დაამწყდია ახალგაზრდები, სტუდენტები, მსახიობები, ჟურნალისტები, ქალები. ოცნება გახდა პოლიტიკური ძალა, რომელმაც პირდაპირ ფორმით მოიტაცა საზღვარგარეთ ყოფილი ბიზნეს პარტნიორი ივანიშვილის და მერე ციხეში ზუსტად იგივე მეთოდებით, როგორც 11-12 წლებში ხდებოდა, გაუსწორდა მას ფიზიკურად. აი ეს არის მოცემულობა. თუ ამ მოცემულობას ჩვენ არ ვაფასებ და არ ვამბობთ იმას, რომ ელექტორალური დანაკარგები აქვს ოცნებას და ჩვენ ამ ადამიანებსაც უნდა მივცეთ შესაძლებლობა მოვიდნენ არჩევნებზე და ოცნების წინააღმდეგ მიცენ ხმა, იმიტომ რომ ეს არის ამათი შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, ეს იქნება უდიდესი შეცდომა. განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც გვისაუბრია, რომ 25%-იანი მხარდაჭერა აქვს დედაქალაქში. ამ საჩუქარს როგორ შეიძლება უკეთებდეს პოლიტიკური ოპოზიცია ივანიშვილს და ოცნებას? აი მარტივ მაგალითს გეტყვით. მურუსიძე ჩინჩალაძის სასამართლოს შესახებ მე მგონი ამ ქვეყანაში კი არა დასავლელმა საზოგადოებაშიც და სანქცირებული მოსამართლეები ყავს დღეს, მაგრამ ამ სასამართლოში მიდიხართ მაინც იბრძვით თქვენი პოლიტიკური უფლებებისთვის თუ სამართლებრივ ადამიანის კონსტიტუციით გათვალისწინებული უფლებებისთვის. ფორმალურია, იმიტომ რომ მე მიდიხარ ევროპულ სასამართლომდე და ეს გზა გასავლელი, მაგრამ თქვენ ვერ წარმოიდგენთ რამხელა პოლიტიკური ზიანი მიიღო იმ ბიჭების საქმის გაშუქებით მინიმუმ ოცნების ხელისუფლებამ, რომელიც რატო ჩაკეტეს ხო მედიისთვის სასამართლო პროცესებში. ამიტომ ყველა ბრძოლას აქვს თავისი გზა, თავისი არსი. ამიტომ მე არ ვთვლი, რომ ჩვენ ვართ უშანსოდ ამ ბრძოლაში. ეხლა თუ ყაჩაღი ჩვენ დანით დაგვესხმევა თუ ცეცხლსასროლი იარაღით წინააღმდეგობის გაწევის სურვილი თუ გვაქვს, ბუნებრივია გავუწევთ წინააღმდეგობას. ამიტომ ვინმეს თუ ხელები აქვს ჩამოშვებული ეხა პოლიტიკურ პარტიებს და საუბრობენ, ზოგს ის ვერ გადაუწყვეტია რევოლუციის რა თარიღში იყოს და ამასთან დაკავშირებით ვერ არიან ჩამოყალიბებული, ან კიდე ზოგს ერთი პოლიტიკური ბრენდის ქვეშ გაერთიანება უნდა რომ აპარტიას. აგერ არის პოლიტიკური ბრძოლის ველია. ჯერ კიდევ არის დრო ამ პარტიებისთვის. ხო და შანსი გაქვთ თქვენ ესე ხედავთ, რომ კალაძეს მოუგებთ თქვენი მემორანდუმის შემდეგ ერთობლივი სტრატეგიით? მართლა მაინტერესებს. აი თქვენ რომ მოხვალთ არჩევნებზე 4 ოქტომბერს და კალაძის წინააღმდეგ მისცემთ ხმას, თქვენ შეგიძლიათ. მე ვამკიდებთ ახლა არა, თქვენ უნდა მოხვიდეთ არჩევნებზე. ვალდებულს ნუ არა, ვალდებულს ნუ გაგხვდით კი არა. მე არ მიმაჩნია, რომ საერთოდ ამ არჩევნებზე გასვლა კარგი გადაწყვეტილება იყო პირიქით. უყურეთ, თქვენ კი არ კიდევთ პასუხისმგებლობას. პირდაპირ გეუბნებით, რომ ეს არის უნიკალური შანსი და ყველა ინანებს სახლში დაждდომას იმ დღეს. მე არ მესმის პოლიტიკური პარტიების, რომლებიც დადიან და არჩევნებს როგორც პოლიტიკურ ინსტრუმენტს კლავენ ქვეყანაში. შეუძლებელია ეს. ანუ ეს იმდენად ცნობიერზე მოქმედებს ადამიანის, რომ ამ ქვეყანაში შეიძლება მერე საერთოდ ვერ გამოვიყვანოთ ადამიანები არჩევნებზე. როდესაც ასეთი უნიკალური შანსია 24 წელსაც კი თბილისში გამარჯვება მოიპოვა ოპოზიციამ. აი ამ გაყალბების აღვირახსნილი მეთოდების მიუხედავად რაც ხომ ხალხს დააჯერებთ ბედია და ირაკლი. აი ეს დინამიური ცვლადი პროცესია, ანუ ცვლადებზე ვარ დამოკიდებული. შეიძლება
გუშინ რაღაც დიდი რაოდენობა ადამიანების იყო ბოიკოტის მომხრე, მაგრამ ეს ადამიანები 4 ოქტომბერს მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ მათი უმრავლესობა მივა საკუთარი შანსის გამოსაკუთრებისა, როგორც თქვენ. მაგრამ აი მაშინ ერთყოლანი, ვინ საპარლამენტო მანდატები აიღეთ რა და იმ ღამესვე დაწყებულიყო ბრძოლა და არა დაშლილი ხალხი გაოგნებული, წახვედით სადღაც სანამ კობახიძემ არ გააკეთა თავისი ცნობილი განცხადება, რომ ევროინტეგრაციაში წყვეტენ. მანამდე კაცი არ გამოვიდა და არ გააპროტესტა მე პოლიტიკური პარტიების მხედველობაზე. ინგა რომელი ჯობდა? ანუ ხო და რა ჯობდა? მონაწილეობა თუ არ მონაწილეობა ამ არჩევნებში ამ გადმოსახედიდან? ამ არჩევნებმა მათ შორის გაყალბება მოიტანა დაკოჭლება ამ ხელისუფლების საერთაშორისო ასპარეზზე. ქვეყნის შიგნით პრობლემები ელექტორალური ძალადობა მოუწიათ ხელისუფლების შესანარჩუნებლად, ნიღბის მოხსნა მოუწიათ ჩამოხსნა. და ჩვენ თუ შეგვიძლია კიდევ ერთი ზიანი მათ შორის ელექტორალური მივაყენოთ ამ არჩევნებით, საერთაშორისო ასპარეზზე კიდევ უფრო დავამძიმოთ მათი მდგომარეობა. ამას მოიტანს გაყალბებული არჩევნები. ამას მოიტანს გაყალბებული არჩევნები და ეს არის უნიკალური შესაძლებლობა ამ ხრივ. აი ინგაო, ეხლა ამ წამს მწერს ადამიანი, წავიკითხავ თუ შეიძლება არ მყავს ფრენდებში უცნაურია, ანუ არამეგობრების პოსტები, ის კომენტარები არ მომდის ხოლმე, მაგრამ ეს მესიჯი უცებ მივიღე. ინგა, კითხე თუ შეიძლება ყველა სოციალურად დაუცველ ადამიანს, ყველა საჯარო მოხელეს ძალით წაიყვანენ, ნახევარი ოპოზიციის მომხრე არ წავა, მათ შორის მაგ პარტიების მომხრეებიც, რისი იმედი აქვთ? კიდევ არის ცით რა ხდება რეგიონებში მით უმეტეს ასეთი სიტუაციაო ჩვენია ისევ ეს იყოს ასე ეუბნებიან და აჯერებენ ეს არის ჩემი არგუმენტი ინგა მიუმართავ იმ ადამიანს რომელმაც ახლა თქვენ მოგწერათ რომელი უფრო უკეთესია ადამიანისთვის რომელიც დათვლილად მიყავდა იქ სხვა არჩევანი არ ხვდება და ბუნებრივად ვერ შეეძლება ხმის მიცემა სხვა ოპოზიციური პოლიტიკური პარტიისთვის და ყველა სოციალური დაუცველი თუ დათვლილი ყავთ და იქ კონკურენტო გარემო დახვდება ამ ადამიანს რომელი უფრო ადვილია ხო ყველას მიიყვანენ 1.5 მილიონ ხმას დაიწერენ ასე აი ესე თუ გავაგრძელეთ ჩვენ რო არ მიგვეღო ამ როგორც პოლიტიკურ პარტიებს მონაწილეობა არჩევნებში მე გეტყვით რა იქნებოდა შედეგი იქნებოდა მინიმუმ 1.5 მილიონ ზე მეტი ადამიანი რომელიც არჩევნებზე მივიდოდა და ოცნება თავის ხმებს ნამდვილ ხმებს გაზრდიდა ეს იქნებოდა მოცემულობა რაც იქნებოდა მეცაც გეტყვით მაგალითს გეტყვით აგერ 2021 წელს არ მივიღეთ მონაწილეობა ერთ-ერთ სამაჟორიტარო ოლქში გამარჯვებულ საკრებულოში და 400 ხმის ნაცვლად აიღო 900 ხმა იქ მივიდა ოპოზიცია იმიტომ რომ სხვა შანსი არ ქონდა გახარია ჩამოვა არჩევნებამდე თუ გახარია თავად გადაწყვეტს უცხოეთიდან აწარმოებს საარჩევნო კამპანიას ვერ გეტყვით გახარია ძალიან ცუდი შეკითხვა არა კორექტული იყო ჩემი მხრიდან ეხლა თქვენთან ამ კითხვის დასმა მაგრამ არა უშავს ავიტანთ არა კორექტულობას მიჩვეულები ვარ არა დავარცხნი უფრო ამ კითხვას გარდაუვალი დაჭერა რომელიც ემუქრება გამომდინარე იმ საქმეებიდან გახდა თუ არა მისი გადაწყვეტილების მიზეზი აი როგორ ვარცხნე აი მიშველა თქვენმა დატუქსვა მხედავთ როგორ დავარცხნე უცებ კითხვა გახდა თუ არა მისი გადაწყვეტილებისთვის საფუძველი რომ აღარ ჩამოვიდეს საქართველოში არჩევნებამდე გახარია ჩამოვა თუ არ ჩამოვა მას ეს გადაწყვეტილება არ მიუღია პირდაპირ შემიძლია გითხრათ ეხლა იმყოფება ევროპაში იცით რომელი ორი ამოცანის გადასაწყვეტად მათ შორის იცით რომ სექტემბერში არის სოციალ-დემოკრატიული პარტიის ყრილობა და შესაბამისად აი სექტემბერში რამდენი ხანი გავიდა რაც იქა და კიდევ რამდენი აი როგორ გითხრათ ეხლა არ მიუღია ეს გადაწყვეტილება როცა მიიღებს გადაწყვეტილებას და იტყვის რომ მე არ ჩამოვდივარ ამის და ამის გამო ამის შესახებ საჯაროდ გახდება ცნობილი დიდი მადლობა